მოგესალმებით. გავაგრძელოთ მუშაობა. კვლავ ოპტიკაზე გვექნება საუბარი. კონკრეტულად პრიზმების შესახებ ვისაუბრებ და ლინზების შესახებ. უამრავი გამოყენება აქვს პრიზმას სხვადასხვა ხელსაწყოებში, საპროექციო აპარატებში, მიკროსკოპებში, ტელესკოპებში, ფოტოაპარატებში და ასე შემდეგ. პრიზმის საშუალებით შეგვიძლია ჩვენ შეუცვალოთ სინათლეს მიმართულება. მოდით ნახოთ როგორ ხდება ეს. გვაქვს მართკუთხა პრიზმა, აი ეს ზედა კუთხე არის მართი 90 გრადუსი და 45 გრადუსი ენები ბუნებრივ ქვევით. ჯერ მოდით მართობულად მიმართოთ სინათლე. ვიცით რომ როდესაც სინათლე მართობულად ეცემა წახნაგს, ის არ გარდატყდება, განაგრძობს მოძრაობას და გადავიდა საიდან, ანუ ნაკლებად კრივი გარემოდან გადავედით მეტად კრივში. აი აქ მოხდა სინათლის დაცემა 45 გრადუსით. ვიცით რომ მინისათვის ზღრული კუთხე წინამეცადინებაზე ჩვენ ეს დავადგინეთ, სადღაც 48 გრადუსამდე იყო. მაშასადამე რაგან ეს კუთხე აღემატება იმ ზღრულს, ადგილი აქვს სრულ შინაგან არეკლას, შემდეგ ის მარჯვენა წახნაგიდან მარცხენას ეცემა და ბრუნდება 180 გრადუსით უკან. მეორე პრიზმაზეც ასევე შეგვიძლია ფუძეს დაეცა ახლა და ფუძიდან მოხდა სრული შინაგანი არეკვლა. კიდევ ავიღოთ სხვა პრიზმა, ტოლფერდა და ეცა სინათლე. აქ უკვე აღარა აქვს სრული შინაგანი არეკვლას ადგილი, მაგრამ მან წაინაცვლა ფუძისაკენ. ერთი გარდატეხა მოხდა, როდესაც ნაკლებად კრივი გარემოდან შევიდა მეტად კრივში, ანუ მინაში და შემდეგ კვლავ დაუბრუნდა იგივე გარემოს მეტად კრივიდან ნაკლებად კრივში და სინათლე გადაიხარა ფუძისაკენ. ამ ყველაფერზე რაზდაც ახლა ჩვენ ასე ზერელეთ მიმოვიხილეთ, გვექნება შემდეგ გაკვეთილზე დეტალური გარჩევა. შევხედოთ კიდევ ერთ საინტერესო თემას. ეს არის ბოჭკოვანი შუგამტარი, სადაც ეს არის ელასტიური ობიექტი. ის შედგება ძალიან წვრილი მინის ან კვარცის ძაფებისაგან. წარმოვიდინოთ, რომ ამ ძაფებში არის ღერო და მის გარშემო არის გარსი. აი ღეროსა და გარს შორის არის სხვაობა. რაში არის სხვაობა? რომ აი ამ გარს უფრო ნაკლები გარდატეხის მაჩვენებელი აქვს, ვიდრე ღეროს. შესაბამისად აქ ადგილი სრულ შინაგან არეკლას. აქედან გამომდინარე, წარმოვიდინე, გვაქვს ელასტიური სხეული, რომელიც შეგვიძლია მიმართოთ ყველანაირად და სინათლე წარმოიდგინეთ, აი ეკედან შეუშვით და გამოვიდა მეორე ბოლოდან. სად გამოიყენება? მედიცინაში, ენდოსკოპიაში. ექიმს აქვს შესაძლებლობა საყლაპავი მილის საშუალებით, საყლაპავი მილიდან შევიდეს კუჩში, დაათვალიროს კედლები და შესაბამისად მიიღოს ინფორმაცია კუჩის მდგომარეობის შესახებ. კიდევ სხვა გამოყენება აქვს ამას. იგივე ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი გამოიყენება ინფორმაციის გადასაცემად. ამ თემაზე შემდგომ ვისაუბრებთ, მაგრამ ეს ყველაფერი ერთ თემაში იმიტომ გავაერთიანეთ, რომ ყველა ეს ემყარება სრულ შინაგან არეკვლას, რომელზე წინამეცადინებაზე ბევრი ვისაუბრით. მოდით ვისაუბროთ ლინზების შესახებ. ლინზა არის ორგვარი: ამოზნექილი და ჩაზნექილი. ნუ ამოზნექილს უწოდებენ ლინზას, რომლის შუა ნაწილი უფრო განიერია ვიდრე ნაპირები და ჩაზნექილში პირიქით. ამათ ორივეს სხვადასხვა დანიშნულება აქვს. ამ დანიშნულების შესახებ გვექნება ზუსტად ახლა საუბარი. ჯერ მოდით ლინზა დავჭრათ რაღაცა პატარ-პატარა ნაწილებად. აი, სამ ნაწილად დავანაწევრეთ ლინზა. რატომ გავაკეთეთ ეს? ახლა მიხვდებით. გავისვენოთ ერთი საკითხი. ავიღოთ პრიზმა. ერთ-ერთი წყარო, სინათლის წყარო და გავიხსენოთ, რომ ფუძისკენ გადაიხრებოდა სხივი. წეღან ამ თემაზე ვისაუბრეთ, რომ აი ამ პრიზმაზე ხდებოდა ორჯერ გარდატეხა სინათლის და ფუძისკენ დაიხარა. აი ესეთი პრიზმა არის ზევით, ლინზის ზევით. იგივე პრიზმასავით უნდა განვიხილოთ ის დაჭრილი ნაწილი. მისი სარკისებული გამოსახულება ამ პრიზმის არის ქვევით და აქ არის ბრტყელი პარალელური ფირფიტა. გარდატეხა ხდება სინათლის
აი ამ ზედა ნაწილში, ვინაიდან აქ პირდაპირ ეცემა სხივი ბრტყელ პარალელურ ფირფიტას და ვიცით მართობულად როდესაც ეცემა სხივი, ის არ გარდატყდება და ასევე გარდატეხა ხდება ოღონ საპირისპირო მიმართულებით ქვედა პრიზმისაგან. მაშასა სადამე ლინზა შეგვიძლია ასეთნაირად წარმოვიდგინოთ. აი ეს ნაწილი სადაც სხივები ერთმანეთს კვეთს, ამას ქვია ლინზის ფოკუსი. და მანძილს ფოკუსიდან ლინზის ცენტრამდე ფოკუსური მანძილი ეწოდება. აი მოდით ესენი მოხსნა და ლინზა დავსვათ ამავე ადგილზე და იგივე სიტუაცია გვექნება. სხივები გადაიკვეთა ერთ წერტილში. ამოზნექილი ლინზა სხვანაირად მოქმედებს. გავარჩიოთ ახლა კიდევ სხვანაირად ეს თემა. ეკრანი ავიღოთ. ვამოძრაოთ ეს ეკრანი და ვიპოვოთ ისეთი ადგილი, სადაც წერტილი იქნება ყველაზე მცირე დიამეტრის. ეს არის ლინზის ფოკუსი. ამოზნექილი და ჩაზნექილი ლინზა შევადაროთ ერთმანეთს. პარალელური სხივები იკრიბება ლინზაზე, ოპტიკური ღერძის პარალელური სხივები იკრიბება ერთ წერტილში, რასაც ფოკუსი ეწოდება. რა ხდება ჩაზნექილი ლინზაში? ამ შემთხვევაში სხივები გაიბნევა, მაგრამ მათი გაგრძელებები იკრიბება ისევ ამ ფოკუსში, ამ ფოკუსს უწოდებენ წარმოსახვით ფოკუსს. თუ სინათლის წყარო ფოკუსშია მოთავსებული, მაშინ აქედან გამოსული სხივები წავა პარალელურად. ჩვენ ჩავატაროთ ასეთიც და ავაგოთ გეოგებრას საშუალებით გამოსახულება ამოზნექილ ლინზაში. მე მინდა რომ ეს იყოს დავალების სახით, მე გასწავლით როგორ ავაგებ გამოსახულებას აი ამოზნექილ ლინზაში და ჩაზნექილ ლინზაში გამოსახულების აგება, ეს იქნება ჩემი დავალება. ეს არის ლინზის პირობითი აღნიშვნა, ამოზნექილი ლინზის პირობითი აღნიშვნა. დავიწყოთ ახლა გამოსახულების აგება ლინზაში. ავიღოთ რაღაცა საგანი, იყოს თუნდაც ვექტორის სახე კონდეს მას. თავი და ბოლო გავარჩიოთ. შევღებოთ და ცოტა გავასქელოთ. მივცეთ რაღაცა მუქი ყავისფერი. აი ესეთ იყოს. ოდნავ შევამციროთ რომ აი ასე. დავიწყოთ აგება. ჯერ ფოკუსი დავაყენოთ, ლინზის ფოკუსი. რაღაცა წერტილი დავსვათ. ეს იყოს ლინზის ფოკუსი. მეორე მხარესაც აქვს ლინზას ფოკუსი, როგორ შევქნათ? მე შემიძლია წერტილი დავსვა, მაგრამ ეს უნდა იყოს სიმეტრიულად, თუნდა მოქმედებდეს. ამისათვის მოვნიშნოთ ღერძული სიმეტრია. მოვნიშნოთ წერტილი და შემდეგ ლინზა. წერტილი გაჩნდა მეორე მხარეზე. ეს არის სიმეტრიული. რო დავწუმდეთ, აი მართლაც აი ამის გადაადგილებით ის წერტილიც გვემორჩილება. ესე იგი სიმეტრიულად მოქმედებს აი ამ ლინზის მიმართ, ამ ღერძის მიმართ. იყოს ეს ფოკუსი ასე. ახლა ვიცით, რომ პარალელური სხივები გაივლის ფოკუსში. ავაგოთ პარალელური სხივები, მოუნიშნე პარალელური წრფე, მოუნიშნე წერტილი და მოუნიშნე ოპტიკური ღერძი. ასევე მეორე მხარე. გადაკვეთის წერტილი ვიპოვოთ. ორი ობიექტის გადაკვეთა. აქაც. ამის შემდეგ ეს დამხმარე ხაზები, დამხმარე პარალელური ხაზები ჩვენ შეგვიძლია გავაქროთ, არ წავშალოთ, არამედ გავაქროთ. მარჯვენა ღილაკით შევდივართ ამ კონტექსტურ მენუში, აჩვენე ობიექტი ასეთნაირად და ის გაქრება. ახლა მოდით შევაერთოთ აი ასეთნაირად. სხივები, რომელიც პარალელურად დაეცა, გაივლის ფოკუსში. ამისათვის მოუნიშნოთ აი აქ ორი წრფე ორ წერტილზე. წერტილი, ფოკუსი, აი ეს მეორე წერტილი და ფოკუსი. ახლა სინათლე, რომელიც გაივლის ოპტიკურ ცენტრში, არ გარდატყდება.
აი ეს გვაინტერესებს ახლა აი ამ ორი წრფის გადაკვეთის წერტილები, სადაც უნდა ავაგოთ ჩვენი გამოსახულება. ისევ მოუნიშნეთ ორი, მივიღეთ ერთი გადაკვეთის წერტილი და მივიღე მეორე გადაკვეთის წერტილი. აი ამ წერტილში გავავლოთ ეს ჩვენი ვექტორი, რომელიც იქნება შებრუნებული და ისევ მივცეთ მას სისქე და ფერი. ამრიგად ჩვენ ახლა ავაგეთ გამოსახულება ნიზაში. ახლა თავი რაც არის, ისთვის ვიწვალეთ ამდენი. აი ნებისმიერი მოქმედება, რასაც ახლა ვაკეთებთ, ანუ როგორ იცვლება საგანი, საგნის მდებარეობა, ასევე იცვლება გამოსახულების მდებარეობა. შეგვიძლია ახლა ეს გავზარდოთ, მაგალითად წამოვიღოთ და ნახეთ ორმა ფოკუსში თუ ვიქნებით, ისინი ერთმანეთის ტოლია, საგანი და გამოსახულება. მივიდივართ ფოკუსისაკენ, იზრდება გამოსახულება და ზეთ ფოკუსზე როცა ვართ, სხივები ერთმანეთის პარალელურია, გამოსახულება იკარგება და შევდივართ ფოკუსის შიგნით და შემოდის გამოსახულება კლავ ასეთნაირად. ანუ წარმოსახვითი გამოსახულება და შეუბრუნებელი, ანუ მიმართულება იგივე აქვს ვექტორს თუ დავაკვირდებით, აი გამოვიტანოთ ფოკუსი კარგად, შებრუნებულია ნამდვილი და შებრუნებული და ფოკუსის შიგნით ასეა. ამ ყველაფრის მიზანი ის იყო, იმდენი ხანი მოუნდი ამის კეთებას, რომ მეჩვენებინა, რომ ჩვენ ასეთი მიდგომის შემდეგ შევძლებთ, რომ დინამიკაში განვიხილოთ მოქმედება, რას ნიშნავს, რომ ობიექტი შეგვიძლია შევცვალოთ, ფოკუსური მანძილი შევცვალოთ, ყველანაირი პირობა და რას ემორჩილება, ანუ კვლევა შეგვიძლია ჩავატაროთ იმის შესახებ, თუ ჩაზნექილ ლინზაში როგორ აიგება გამოსახულება, ჯერ ერთი ამაშიც გავერკვევით და რა პრინციპებს ემორჩილება. ყველაზე მთავარი, ისევ უბრუნდები დავალებას, ჩვენ ვიხილეთ როგორ უნდა აიგოს გამოსახულება აი გეოგებრავ საშუალებით ამოზნექი ლინზაში, იგივე გავაკეთოთ და გავამიგზავნოთ ვიდეოს სახით, ისევ გეოგებრას გამოყენებით, ოღონდ ჩაზნექილი ლინზისათვის. ახლა ცოტა ხანი შევისვენოთ და ვისაუბროთ დისპერსიაზე.